მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ესეთი ნატიფი ენერგიების ხედვის ტარო. ნახეთ, როგორი ბიოველის ფერებშია. ცისარტყელას ფერებში, შვიდ ფერში. Და ვეკითხებით ტაროს ჩვენს მომავალზე, უბრალოდ თქვენს მომავალზე. როგორ ხედავს თქვენს მომავალს ტარო, როგორ ხედავს თქვენს მომავალს ნახოთება. რამდენად პოზიტიური იქნება თქვენი მომავალი და პერიოდი დავასახელოთ, მაგალითად, მიმდინარე წელი ნახოთ. მიმდინარე წელი. შევეკითხოთ მიმდინარე წელზე, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. Რა შეიძლება მოხდეს? ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში, ხო? მოდით ნახოთ. ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში მიმდინარე წელს, თქვენი მომავალი. აი ესე გამოიყურება ეს. ეს არის რაღაცა გადადის წარსულში, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში. წარსულის არკანი ამოვიდა და ამაზე ფიქრი. Savaraudot mtavrdeba ragatsa dzveli urtiertoba, amaze gakt sinanuli. 4-ianis tasebi amodis. Da vnakhot kidev ra chans. Chans ak tkveni situatsia, rogor moiktset. Nu ragatsa iseti situatsia sheikneba, rotsa tkvens tavs ekitkhebit, rogor movikse. Es ar dakavshirebuli emotsieebtan, gznobebtan. Როგორ მოიქცეთ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით? Ან სიტუაცია. სიტუაცია ან პიროვნება. რაღაცა ესეთი. თითქოს რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა მომენტი, გარდამავალი პერიოდი, ტრანსფორმაცია. ტრანსფორმაცია ძალიან გლობალური ცვლილებების პერიოდი დგას თქვენ ცხოვრებაში. Როცა იცით რაღაც დიდი სიხარული მოდის, მაგრამ სანამ თქვენი რაღაცა ის სიხარული შემოვიდოდეს თქვენ ცხოვრებაში, მანამდე ამას უსწრებს თქვენი ფიქრი, ცოტა არ იყოს სევდა და სინანული. სინანული რაღაც საკითხთან დაკავშირებით. თითქოს რაღაცას კარგავთ. რაღაცა რაც ეხება ურთიერთობას. აბა ნახოთ, ღირს თუ არა ამ ურთიერთობაში ყოფნა, რაც არის ეს. ღირს თუ არა ამ ურთიერთობაში და ამ სიტუაციაში ყოფნა. უკვე თქვენზეა დამოკიდებული, მთლიანად თქვენზე. Scenarii bedisceris khazze aris dazerili. Amas tken ver shetsvlit. Scenari khdeba tviton tavisi dinebit, tvitin dinebit, magram tken shegizliat ro varianti shetsvalot. Variantebi ki uamravia. Tken shegizliat tkeni tskhorebis shetsvla. Ragatsa variantit gaamditrot. Shetsvalet kursi, shetsvalet gza. Es aris tkens khelt. Tkeni tskhorebis rejisori tken tviton khart. Apa vnakhot, ramdenat shegizliat tken rom shetsvalot ai es kursi. Ki baton ak chans gzis zieba da tken am gzas autsilebat monakhavt. Ramdenatas tken gakt uke sibrzne miqebuli tskhovrebidan, rom tken kondet ai amisi sashualeba, am gzis mofikrebis sashualeba da gzis shesabamisi, upro kargi, upro bedniyeri gzis modziebis sashualeba gakt. Ეს არის 5-იანის ხმლები, 5-იანის ხმლები. კი ბატონო. აქ ჩანს თქვენი სინანული რაღაცა დანაკარგთან, თითქოს პიროვნება ჩანს თქვენ ცხოვრებაში, ვინც გული გატკინათ, ნახეთ, ვინც გული გატკინათ, აი ვინც რაღაც უდანაშაულოდ დაგჩაგრათ. მაგრამ ეს მიდის, აბა ნახოთ როგორ ხედავს თქვენს მომავალში ამ პიროვნებას. ეს მიდის მომავალში, ისა უგაცრავად, ეს რჩება წარსულში. Magram nachet gori ragatsa saphudzlianat unda gadavides es tsarsulshi es ambavi tkven tu amaze ifikrebt ganuqvatlev tu ifikrebt tkven nabijebs gadatmashi ubraud shegishlit khels samomavlo gegmebis da samomavlo miznebis ganxortsielebashi khels shegishlit tkven unda daexnat ai am situatsias am situatsiaze fikrs aba vnakhot ramdenat gat tkven perspektiva rom tkven gadadgat nabijebi da sheisrulot is tkveni რაღაცა წადილია თუ თქვენი რაღაც ჩანაფიქრი, ნახოთ რამდენად გაქვთ პერსპექტივა.
აქ ჩანს მე-17, კი ბატონო, მე-17 არგანია მოვიდა, არის აქ პერსპექტივა და ხელშეწყობა სამყაროდან, ნახეთ. Მაგრამ ეს ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, გადანაწილებული დროზე. Ეს არ ხდება ერთ კვირაში, შეიძლება არც ერთ თვეში. Ну, რაღაცა ის წლის ბოლოსთვის. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს წლის ბოლოს. Როგორ ხედავს წლის ბოლოს. Აქ ამოდის, როგორც თქვენ ამოდიხართ, როგორც გაძლიერებული უკვე, ან შეიძლება თქვენს გვერდით. Თქვენს გვერდით დგას პიროვნება, ეს მეორე ვარიანტი. Დგას პიროვნება იმპერატორი, გაძლიერებული, ძლიერი პიროვნება, რომელიც აი გიმაგრებთ ზურგს, რაღაც აი ესეთი დამხმარე, გვერდში მდგომი, შეიძლება იყოს ეს მამაკაციც. Თქვენ ცხოვრებაში შემოვიდეს მამაკაცი, აი ესეთი იმპერატორი. იმპერატორი მამაკაცი, სულით და გულით იმპერატორი, როგორ იცით, აი თავისი აზრის გატანა რო უყვარს, თავისი პრინციპები რო აქვს, მაგრამ ეს არის სერიოზული პიროვნება. ეს ადამიანი არის ერთგული, სერიოზული, არ კადრულობს ტყუილებს. Რომ გეტყვით, მიყვარხარ, მართლა უყვარხართ. Თუ გეტყვით, რომ არ მიყვარხარ და შენთან აღარ მინდა, ესე იგი მართლა არ უნდა თქვენთან და მართლა აპირებს თქვენგან გასვლას. Მაგრამ მოდით ვნახოთ აბა ეს სიტუაცია, თუ ეს პიროვნება, აბა ვნახოთ თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი. Მოდით აი ესეთნაირად ამოვიღოთ ცალკე. Და ასეთნაირად შევეკითხოთ აი ამ სიტუაციიდან, რა სიტუაციაც უკავშირდება აი ამ პიროვნებას, ნახეთ. Თქვენს მომავალთან არის დაკავშირებული ეს სხვადასხვაშორის, თქვენს მომავალთან და ჩვენ ვშლით აი ამ ტაროს, ნატიფი ენერგიების, ნატიფი სხეულების ხედვის ტაროს, აი ამ საკითხზე, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, ბიოენერგეტიკული კი არა, ენერგოინფორმაციულ დონეზე, ენერგოინფორმაციულ დონეზე, ახლა ფერების დონეზე. Ფერების დონეზე, ნახოთ აბა, როგორ ფერში ხედავს. როგორ ფერში ხედავს თქვენს მომავალს. ნახოთ. როგორ ფერში ხედავს თქვენს მომავალს. აი ახლა ამ გადასახედიდან თქვენი სულიერი მდგომარეობა ჩანს. Თქვენი სულიერი მდგომარეობა ჩანს ადამიანი, რომელიც არის წარსულში ჩარჩენილი, წარსულის ფიქრებთან, წარსულის სევდასთან. გესმით? Აი ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა ასეთია. Მოდით ვნახოთ, აი ამ ქალბატონის მომავალი ვნახოთ, ეხლა ამ ქალბატონის მომავალი. Რა საინტერესოა? Ცხრიანის თასებში ამოხვედით. Ცხრიანის თასები, ეს არის კმაყოფილება თქვენ წლის ბოლოს. Სავარაუდო წლის ბოლოს არის პერსპექტივა, რომ თქვენი კმაყოფილება ჩანდეს. Მაგრამ კიდევ მეტი გინდათ. Ამბიციურობა გაქვთ, კი, გაგაჩნიათ ამბიციურობა, მეტი გინდათ, მეტი გსურთ და ვნახოთ ეს მეტი და მეტი რა არის და რას მოგიტანთ ეს მეტი და მეტი. მეტი და მეტი. ესე იგი, ნახეთ. Აქ ხო არის ცხრიანის თასები და ეხლა ამოდის კიდევ ცხრიანის მონეტები. აი ესეც მეტი და მეტი. აი ნახეთ, მეტი და მეტი არის ეს. ცხრიანის მონეტები, ეს არის ხვავი, ბარაკა, წარმატება სამსახურში, შეიძლება დაწინაურება, ფინანსური კეთილდღეობა, რაღაცა მეტი შემოსავალი, მეტი წარმატება, მეტი კმაყოფილება მატერიალური თვალსაზრისით. მომავალი, აი ასეთი ჩანს. Და თქვენს გვერდით ეს შეიძლება იყოს პიროვნება, ძლიერი პიროვნება, ძლიერი მამაკაცი, როგორც ასეთი მეგობარი, ერთგული, აგრეთვე შეიძლება იყოს არა მამაკაცი, არამედ რაღაცა სიტუაცია შეიქმნას, სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ რაღაცა ისეთი ძლიერი ნიადაგი. Და აი ძალიან ისეთი ნაყოფიერი ნიადაგი, რომელზედაც აღმოჩნდებით თქვენ წლის ბოლოს. Და ჩანს კიდევაც თქვენი ხვავი, ბარაკა, წარმატება, დაწინაურება, ხელფასის მომატება, კიდევ შეიძლება სამსახურის შეცვლაც, შეიძლება ესეც იყოს. Და ნახოთ კიდევ რა ჩანს აბა სამომავლოდ. სამომავლოდ ნატიფი ენერგიების ხედვის ტარო ვნახოთ აბა, ვნახოთ როგორ ხედავს. მე ასე აღვიქვა ამ ტაროს, რომ ეს ხედავს ნატიფ ენერგიებს.
შევხედოთ აბა თქვენგან გადის სიტუაცია, რომელიც აქამდე სიცრუეში გამყოფებდათ, რომელიც აქამდე გაზარალებდათ მატერიალურად, შეიძლება სულიერად, ფიზიკურად ან მორალურად. Თქვენ ამ ყველაფერზე იმარჯვებთ, მაგრამ როგორ იმარჯვებთ, იცით, რომ მერე იღლებით. Დაღლილი გამოდიხართ აი ამ სიტუაციიდან, მაგრამ სამაგეროდ იმარჯვებთ. Ისე იმარჯვებთ, რომ აი ეს სიტუაცია საფუძვლიანად გადადის წარწულში, ისე რომ ვეღარ დაბრუნდება შანსი არ არის. Შეიძლება ეს ეხებოდეს პიროვნებას, შეიძლება ეს ეხებოდეს რაღაცა სიტუაციას, რომელიც აი გადადის უბრალოდ წარსულში. განებებთ თავს. Თქვენ იმარჯვებთ აი ამ სიტუაციაზე. Ნახოთ აბა თქვენს გამარჯვებას. ისედაც ჩანს თქვენი გამარჯვება უკვე. ნახეთ აი ამ ორი არკანიდან. ორი არკანიდან ჩანს თქვენი გამარჯვება. როგორც მატერიალურად, აი კმაყოფილება ჩანს. Კმაყოფილება ჩანს თქვენი. Და ნახოთ ახლა ერთი ორი სიტყვით თქვენს პირად საკითხებსაც შევეხოთ აბა. Თქვენს პირად საკითხებსაც შევეხოთ. ეს არის ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Არა, ცხრიანის თასები ეს არ არის. Ეს არის რვიანის თასები. Ხო. რვიანის თასები. Რაც შეეხება რომანტიულ ურთიერთობას. Აი კიდევ გეუბნებით, აქ გამოჩნდა რომ რაღაცა ძველი ურთიერთობა გადის თქვენგან და ეს ურთიერთობა როგორი იყო, იცით? Აი როგორც ტოქსიური რაღაცა, ტოქსიური ურთიერთობა, რომელიც ნერვებს გიშლიდათ. ეს ძველი. ძველი გადადის. Და თავდება. Აი, თავდება. Და აბა ნახოთ რა ახალი ურთიერთობა მოდის. შევეკითხოთ აბა მომავლის კარგი ურთიერთობა. Ჩვენ საუბრობთ პირად საკითხებზე. Პირად საკითხებზე საუბრობთ. Აქ ჩანს მეორეთ აი ნახეთ. თითქოს აი მეორე სიცოცხლე იხსნება. Მეორე სიცოცხლე იწყება. თითქოს რაღაცა ნოლიდან იწყებთ, იცით? ნოლიდან. თქვენ ამოხვედით როგორც ეს არის იმპერატრიცა, იმპერატრიც არის იმპერატორი ქალი, ხო? იმპერატორი ქალი, უკვე გაძლიერებული, აი ამ გამოცდილებებით, გაძლიერებული, კარგად დაბრძენებული და თქვენს გვერდით იმპერატორი. შვენიერია, ხო? შვენიერე იმპერატორი ქალი, იმპერატორი მამაკაცი. თქვენს გვერდით ვიღაც ჩანს. სამომავლოდ. ეს არის მომავლის ბედნიერებაზე ვსაუბრობ, რომანტიულ ურთიერთობაზე. Თქვენ გიმართლებთ როგორც კარიერა, ფინანსები, ბიზნესში, ასევე პირად საკითხებშიც. პირად საკითხებში წარმატებას აღწევთ აი ამ პიროვნებით. შეიძლება ეს მოდით აბა მოკლედ შევეკითხები, მე მგონი ეს უფრო მეუღლე უნდა იყოს, იმიტომ რომ ნახოთ აბა რაღაცა სიძლიერე მოდის, იცით, მამაკაცისგან სიძლიერე მოდის, ეს არ არის საყვარლის სტატუსით მყოფი მამაკაცი. ეს არის უფრო მეუღლე, სერიოზული კაცია, მას არ აინტერესებს, არ ხიბლავს ეს გართობა და მაიმუნობა. კი ბატონო, მაიმუნობა, მაიმუნობას შევარქვი ახლა აი ამ რაღაცა საყვარლის სტატუსით ყოფნას. რატომაც არა, დიახაც, ეს არის გართობა. ეს არის ხორციელი ვნება. ეს არის ხორციელი ჟინით ტკბობა, რაც არის დროებითი. რაც არის დროებითი და ну, აი ეს არის იცით რა არის, როცა პრიორიტეტს ანიჭებს ადამიანი ხორციელ სიამოვნებას, ის მოგებული ვერ იქნება. აი როცა ადამიანი პრიორიტეტს ანიჭებს სულიერებას, მენტალურ ურთიერთობას, ეს უკვე სხვა დონეა. ეს უკვე სხვა დონეა, ეს უფრო ხანგრძლივი ურთიერთობა. და თუ ორივე ერთად არის, თუ იწება ხორციელით და მერე ეს გადადის მენტალურ ურთიერთობაში, ამას რა ჯობია? ეს უკვე არის, როცა ორი სული ერთმანეთს ხედავს და ერთმანეთს უკავშირებენ ცხოვრებას სულიერების დონეზე. აი ეს უფრო არის მჭიდრო, ეს უფრო არის საფუძვლიანი. სწორედ ასეთი ურთიერთობა არის მისაღები სამყაროსთვის. და ნახოთ აბა,
როგორ ხედავს აი ამ იმპერატორის და იმპერატორი ქალის ურთიერთობას სამომავლოდ? Ну რაღაცა პერიოდმა უნდა გაიაროს და სავარაუდოდ სამყარო გიწყობთ ხელს თქვენ. Ძალიან მაგრა გიწყობთ ხელს. Და თქვენი სურვილის ასრულება ჩანს. Ვარსკვლავი გიჭირავთ ხელში. Თქვენი ჩანაფიქრის, თქვენი სურვილის ასრულება ჩანს. Da, ეხლა ნახეთ, ეხლა დავაწყოთ ეს პროგრამა ასეთნაირად. Შემოკარგებო. Აი ესეთ ჩახარ თქვენ. Აი ეს არის ის პროგრამა, რომელიც გამოგადგება თქვენ სამომავლოდ. Იმპერატორი ქალი, იმპერატორი კაცი, თქვენს გვერდით ძლიერი მამაკაცი დგას. Და ეს მამაკაცი მინდა გითხრათ, რომ ბედნიერი იქნება თქვენს გვერდით ყოფნით. Იმიტომ რომ იმპერატორი ქალი ეს არის ჭკვიანი, ლამაზი და აგრეთვე კიდევ ერთ ინფორმაციასაც დავამატებდი, რომ ეს არის ქალი, რომელიც ნაყოფიერების სიმბოლოა, ვისაც ენატრება დედობა, ვისაც ენატრება შვილის ყოლა. Დაფეხმძიმება არის აი ეს სიმბოლო, აი ეს იმპერატორი ქალი. Აი ესეთნაირად ჩანს ეს სიტუაცია თქვენთვის სამომავლოდ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ შვენიერი ინფორმაციის სანაცვლოდ, საპასუხოდ. Თუ დამაწყდის, კარგი იქნება, ვინც ახლა მიირეკავს. Video ჩაწერეს თუ დამაწყდის, ხო. Დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ანუ მოწონება. Პირველ რიგში თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ მობილურში და ჩავუსხდეთ. Შევეკითხოთ, თქვენ იქნებით შემკითხველი, შეეკითხებით ტაროს და მიიღებთ პასუხებს თქვენს კონკრეტულ შეკითხვებზე. Ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Აი ასე მუშაობს ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში და ჩვენი ცხოვრების დალაგებაში. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და აგრეთვე დამშვიდებულიც. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Momoval shekhodramde.